არჩევში, როგორ ფიქრობ, საჭიროთ, რომ გუშინ საპატრიარქოში ეს განცხადება გაკეთებულიყო და კიდევ აქვე მინდა ერთი კითხვა რომ დაგისვათ. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ პატრიარქის მაღალი იერარქის წინააღმდეგ იგეგმება კამპანიური შეტევა, იმიტომ რომ პატრიარქის ავტორიტეტი აღიზიანებს ვიღაცას, რაღაც ძალებს. და შესაძლებელია გარკვეული სასულიერო პირებიც იქნან ამაში გამოყენებული. როგორ წაიკითხე ეს წერილი? მე მართალი გითხრა, არც ახალს არაფერს არ ხედავ და მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურამ ციანითან დაკავშირებულ პროცესებს სრულიად სხვა სამართლებრივი სტატუსი მისცა, დღემდე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ შარშან მზადდებოდა პატრიარქის ლიკვიდაცია და რომ იქ იყო ჩართული არაერთი ადამიანი, რომელზედაც გადატყდა მთელი ჯოხი სხვა მისამართით და სხვა პირთან მიმართებაში. არამედ ბევრად მაღალი სასულიერო იერარქები. არ ვიცი. არც ვიტყვი, უბრალოდ მოსაზრებები მაქვს, მაგრამ ამას არ ვიტყვი, რა თქმა უნდა. და თუ იყო ბევრი ჩართული, მაშინ შეგაცხვეტინებ, მე აღარ შეგაცხვეტინებ, მაშინ რატომ გაჩერდა მხოლოდ დეკანოს მამალაძეზე გამოძიება, რომელიც კიდევ ერთხელ ვიტყვი და ამას ვიტყვი მილიონჯერ. იმდენ კითხვასა ჩენს, იმიტომ რომ მე მაგალითად დღესაც არ ვიცი, ეს ადამიანი სინამდვილეს რანაირად უდასტურდება, რომ იყო დამნაშავე, იმიტომ რომ მთავარი თემა ციანიდი, სადიყი და ვისგანი ხი და ეს არ ვიცი. რა შეეცი საქმენგა, მე დაკავებულდა და პატიმრობაში ყოფდა კანონზე, განსაკუთრებულად პოზიტიური შეხედულება არ მაქვს, მაგრამ ის რომ განწირულია, ის რომ თუნდაც იმ ჯგუფის ფარგლებში, სადაც სულ ცოტა 4 ადამიანზე იყო ლაპარაკი. მიზე მითხარი რა. ირაკლი მამალაძე, სოსო ხანაშვილი, ტარას შავშიშვილი და გიორგი მამალაძე. ამ ჯგუფზე იყო ლაპარაკი ყოველთვის, რომ ისინი ამზადებდნენ სასულიერო პირების დისკრედიტაციისათვის მთელ რიგ მასალებს, გაქონდათ შიდა ამბებიას, ხოლმე ფართოდ ითქვა, საჯაროდ ითქვა. ირაკლი მამალაძეს იცავს მოწმის დაცვის პროგრამა, გასაგებია. მამალაძე გიორგი დეკანოზე პატიმრობაშია, ორი ადამიანი გარიდებულია, დამშვიდებულია. მე ზოგჯერ მჩება განცდა, რომ პროკურატურამ ყველაფერი გააკეთა საიმისოდ, რომ სიმართლე დამალულიყო. და ის ადამიანების დამალულიყო, როგორ გჯერათ, ახლა ვინმე ჯერა ბუნებაში, რომ 4 ადამიანი საპატრიარქოში იჯდა, რაღაცა ცუცაქმეს აკეთებდა სასულიერო პირების მიმართ და მათ უკან სასულიერო იერარქები არ იყვნენ. ხო, ამიტომ აქ ბევრად ძიმე და ბევრად რთული თემა არის ეს ყველაფერი და აი, როდესაც ვლაპარაკობთ ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლაზე, ინგა, ძალიან არასწორია რბილად რომ თქვათ, რომ გამოხიდე და ახლა უცბად რესპუბლიკური პარტია ახსენო როგორც ეკლესიის და საპატრიარქოს დამანგრეველი. მიუხედავად იმისა, შეიძლება მათი განცხადებები არ მოსწონდეს. არავის ვალდებულება არ არის. არავის ვალდებულება არა, ვინმეს განცხადება მოსწონდეს. მაგრამ ეკლესიას რო შიგნიდან ანგრევენ, ეს რომელი წიაღიდან წამოვიდა ეს თემა? ციანიდის თემა. ეკლესიის წიაღიდან წამოვიდა. ახსენეთ ეპისკოპოს, მე ვერიდები ხოლმე უპირატეს ადამიანებზე აუგის თქმას, მაგრამ როდესაც საკუთარი მოქალაქე, რომელიც მოკლეს წამებით და ცხედარი არ დაუბრუნეს სამშობლოს, იმ დროს ლაპარაკობ, რას ქვიაო ის სასულიერო პირი, სასულიერო პირი არისო, ვინცო რუსეთზე კარგს აერძახისო, ვინცო დასავლეთში ჩადისო, ეს ხომ არის ანტისახელმწიფოებრივი. ის რომელმა ეპისკოპოსმა? ხალხთელმა ეპისკოპოსმა, რომელიც ახლა ახსენე თქვენ. დიახ. ხომ? ანუ ადამიანები, რომლებსაც რეალურად ეკლესიის საპატრიარქოს პრობლემა, ეკლესიას პრობლემა არ აქვს. საპატრიარქოს პრობლემა ისიც რაშია. საპატრიარქოს პრობლემა არის იმაში, რომ გარეთ ეძებს მტრებს, როდესაც შიგნით ყავს იმაზე დიდი მტრები. შიგნით ხავს, შიგნით მათი სახელით მოლაპარაკეები, ისასულიერო პირები, რომლებიც რაღაც გარკვეულ საზოგადოებრივ ორგანიზაციებში არიან წარმოდგენილები და მე არაერთი სასულიერო პირის არაერთი დიდი ბოროტება ვიცი ადამიანებთან მიმართებაში, როგორ უნგრევდნენ ოჯახებს ისასულიერო პირები, რომლებიც მზესაც თქვენ იფიცებით ხოლმე, ზოგჯერ არ დავაზუსტებ ეთიკური მოსაზრების გამო, თორე ძალიან მარტივად შემიძლია თქვა, ვის დაუნგრიეს ოჯახი, რომელმა სასულიერო პირმა და ასე შემდეგ. ეგ უჩილის წარმოება არის. არა, ეს არის წარმოება. და ხალხი დააინტერესდა. არა, არა. მე რეგენ თუ ჯობი არ თქვა. იმიტომ რომ ერთ-ერთი დაზარალებული არ არის შორს, ახლოს არის ერთ-ერთი დაზარალებული. ხო. რაღაც ჩეკისტური ისაა, რაღაც ჩაა. არა, ბატონობი არ გააჩნია. ჯობი არ მათქმევინოთ. მე გირჩევთ არ გამომყვეთ ლოგიკაში. გირჩევთ. იმიტომ ის ადამიანი დარბაზში ზის, ვისაც დაუნგრიეს ოჯახი კონკრეტულმა სასულიერო პირმა და გირჩევთ არ მათქმევინოთ. ასე თუ აინტრიგებს ხალხს ახლა, ასე თუ აინტრიგებს. ხო, დაუნგრია ოჯახი რა ფორმით? იმიტომ დაუნგრია ჯვარდაწერილი ოჯახი დაუნგრია. პირდაპირ. კარგი, ეხლა ძალიან ვიცნობთ რა. ხო, გავაგზავნოთ. ამიტომ ხოლეთ არ მომწეთო. კი ბატონო, გეთახმებით, გავაგზავნოთ. კი ბატონო. ამიტომ ის რაც ეკლესიაში შიგნით, შიდა წიაღში ხდება, ის სასულიერო პირები, რომლებიც ბევრად უფრო ძიმე
გარემოს ქმნიანი. ის ადამიანები, რომლებიც ადამიანების წინააღმდეგ გიბრძვიან, აქ შეიძლება ვინ გამგსაჯა, ვინ მოგცა უფლება LGBT-ა, ცოდვილი ადამიანი განვიკითხო, თუ ქრისტიანული სარწმუნოებიდან ამოდიბარ. ა განკითხვის უნდა მიუთითო, მიითითება არის, მაგრამ არჩევანის უფლება და განვიკითხვის უფლება ღმერთს თქვენთვის და ჩემთვის არ მოუცია. თუ ქრისტიანული LGBT-ს ამოდიბარ. იახ ვიცავ, ის ჩემი მოყაროა, რომ აი მე ყველა ცოდვილ ადამიანს ვიცავ. თქვენ ვინ მოგცა ცოდვის გამზომის უფლება? ამ საქმიანობა მოწონ. მოწონ საქმიანობა. მომწონებით ჩემი თავის საქმიანობა მწო სხვა ადამიანს და უნავუყურო. არა რა, მე არ გა მე არ თუ არა მე უფალო არ მომცა გამზომის უფლება. ბატონო გურა, არა იმ რუშობა. ცოდვის გამზომის უფლება მოგწონს. არა, ჩვენ რატომ ვაქნებთ ეხლა რუშობა? არ გეცახა რაღაცა ზეობრივ ნორმებს. არ ვიცი, აი ზეცავთა ორგანიზაცია. ამიტომ ცოდვის პოლიცია არ ვარ. ზნეობის პოლიციელობა ვიტვირთოთ რომელიმე ჩვენგან ვინ მოგცა ჩვენ ამ ისი უფლება. აქ ჩვენ შევიკრიბეთ იმას, ამ პერიოდზე უნდა ვისაუბროთ. ეკლესიას და არც სასულიერო პირს ღმერთმა არ მისცა განკითხება, მან მისცა დახმარების ვადებულება. სასულიერო პირს მისცა ვადებულება, ოდვილი ადამიანის ცოდვა იყოს. ამბანი იცით თქვენ, რა არის ქრისტიანული სახისმეტყველების ამბანი? სასულიერო პირის ვადებულება არის ცოდვილი ადამიანის ცოდვა, თავის თავზე აიღოს და იჯვარო თვითონაც. და რო განკითხავ, რო დაიჯვარეს, რო უგზავნ სად უნდა იმუშავოს? ვინ რა ცოდვას ვატარებთ? უფრო შებავს დაბალ სკალაში. ამას დავაგეგმოთ საუბარი ერთი. მე ჩემი თავი არ მომწონს, ბატონო გურა, არ თქვენ მომწონთ ასეთი განკითხვით რომ გამორჩევით. რა ვქნათ? მე ჩვენ მე არ მემხრობი. აი ამ კიდე ერთხელ გავიმეორებ რომ ზნეობის ჩარჩოები და